ფილმს წარმოგიდგენთ აჯარა.com-ი. გახმოვანებულია აჯარა.net-com-ის მიერ. არც ისე დიდი ხნის წინ დიდომში ადამიანები და ელფები ერთად იბრძოდნენ. ეს მე ვარ, ფიშერი. მე ადამიანი ვარ და ჩემი ვაჟკაცობისთვის ყველაზე დიდებული ჯილდოებით დამასაჩუქრეს, მაგრამ ამ ჯილდოებზე მეტად ელფების პრინცესა ლიას სიყვარულმა გამაბედნიერა. ის პატარა ფიშს მეძახდა და მიუხედავად იმისა, რომ ცხოვრება სხვადასხვა სამყაროში უნდა გაგვეგრძელებინა, მე მაინც არ ვღელავდი, ბოლოს და ბოლოს დრაკონი ხომ ერთად მომკალით. ხომ ასეა? ლამაზია, შენ ამ გაბაში უფრო ლამაზი ჩანხარ. ძალიან ბედნიერი ვარ, შენ? რა თქმა უნდა, მეც ბედნიერი ვარ. ამ დღეს საუკუნეების განმავლობაში ველოდი. ლია, მადლობა, რომ გაბა ამირჩიე. ხო, ფიშზე მინდოდა მეთქვა, ხომ არ? უნდა გახსოვდეს, რომ შენი ძმა ამის წინააღმდეგია. მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ადამიანები უნდა დამეპატიჟა. მათ ხომ ომში გამარჯვება მოგაპოვებინეს? არ მჯერა. ვიცი, რთული იქნებოდა ამ გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ მაინც მადლობას გიხდი მე. უფრო სწორად, თქვენო უმაღლესობა. ჩვენ სამეფოში ელფების უმეტესობა შენს ძმას ჰგავს. ისინი ადამიანებს ეჭვის თვალით უყურებენ. შენს მეგობრებს ურჩია კარგად მოიქცნენ. სადი, და ეს წერილი ჩემს ფიშთან მიიტანე. სერიოზულად? მეხუმრები? დრაკონის მკვლელის სანაცვლოდ ორ მონეტას მაძლევ? ხორცის საჭრელს უფრო ჰგავს. ხორცის საჭრელი დანა, რომელიც დრაკონის მკვლელით გამოიჭედა. დაიჭირე. ლიასგან წერილი მივიღე. მოიცადე, ეს ჩემი წერილია. დაბრუნდი. მომცემ თუ არა? ძადი აქედან. დაპატიჟებული ხარ? როგორ უნდა წავიკითხო? ელფების დედოფლის და ჰერცოგის სამეფო გაერთიანების, რაო? ადამიანი ფიში და მისი მეგობრები ქორწილში არიან? არ მჯერა, ელფების სამეფოში მივდივარ და ლიას ვნახავ. ეს მიეცი და არ გადაუხვიო, კარგი? მაგარია, ლია, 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 დღეს მაღაზიას ვკედავ, რადგან 1000 საქმე მაქვს. დავიწყებულ ბრძოლის ველზე, ნანგრევებში. დავიწყებული ელფების მოჩვენებებს შორის. ინახება დავიწყებული ძვირფასი ქვა და დავიწყებული მე. ამაზე იდეალური სცენარი არ არსებობს. ახლა, პნელო მარგალიტო. ამ სხვერპლის მეშვეობით დაე ელფების სისხლმა, რომელიც ჩემში ჩქებს, ერთმანეთზე გადაგვაბას. დაე ეს ნანგრევები იყოს ჩვენი საკურთხეველი. დაე დავიწყებული სულები ჩვენს მოწმეებად იქცნენ. მოერიდეთ ელფების ტახტს, რადგან მალე ის ჩემი გახდება. მოერიდეთ, მალე ის ჩემი გახდება. ჩემი.
ჩუმად, ეს არც ისე მარტივი საქმეა. რა საკეთებთ? ეს რა არის? გაჩერდი. სად მიდიხარ, გოგრა, გაჩერდი. საზიზღარი ბუზი. ასე მარტივად ვერ გამექცევი. ისარო, დაიჭირე. მიდი. შვილდო. ხუმელი გახსენი. მიდი. დღეს გოგრის ტორტს შევჭამთ. ხმას დაუწიე. ჯერ არ დაუყრუებულ ვარ. ცოცხალი გოგრა მებრძოდა. ახლა ხუმელში შევაგდე. რა კარგი სუნი გამოდის. ბეჭედი? მე იარაღების დამზადების საიდუმლოს გასწავლე. შენ კიდევ მთელ დროს გოგრების მოხარშვაში და ბეჭდების დამზადებაში ფლანგავ? არა, ეს სხვა რაღაცა. როცა მშვილდის რის სიმს გამოწევ, შეიძლება თითი გაგიღიზიანდეს, მაგრამ ეს იცავს. და რა იცავს შენს გულს? სიყვარული, ელფის და ადამიანის? ეს ამბავი მხოლოდ ტრაგედიით თუ დამთავრდება. ნუ ხარ ასეთი დრამატული. ტრაგედიის გარეშე ვერ გვექნება კომედია. გარდა ამისა, ტრაგედიის შემდეგ კარგი რაღაცები ხდება. მაგალითად, ლია. დებო. მოდით, ჩემო დებო. ჩემო დავიწყებულო სულებო. მოდით. დედოფალს დაუვიწყარი საქორწინო საჩუქარი გავუკეთოთ. ფიში, კაპიტანმა ჩემი სახელი დაარქვა. წამოდით, ბიჭებო. გამარჯობა, კაპიტანო. როგორ ხართ? შეგვიძლია მოვიდეთ? ამას რაღა უნდა აქ? მირჩევნია, ხომალდიდან გადავაგდა. რა მაგარია, დაუფრინავთ. აქედან ჩემ სახლს ხედავ. ხედავთ? არა, უკანა კარიღია და მიტოვებია. კაპიტანო, შეხედე. ელფები სამეფოდან მოქცების წესებისია, გამოგვიგზავნეს. რა არის? წესი ნომერი 250. როდესაც ვინმეს ეცნობით, 10 გრადუსით უნდა მოიხაროთ. თუ 5 გრადუსზე ნაკლები და 50-ზე მეტი იქნება, თქვენ ეს აქციელი უპატივცემულობა ჩაკეთვლებათ. არა, ჩვენ არ გჭირდება. არა, ჩემი ხომალდი. ექს ბენედიქტი მოდის.
შეხედეთ. ეს არის ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო ნამუშევარი და საუკეთესო დიზაინი. რაც კი ოდესმე მქონია. დაამატეთ უმაღლესი ხარისხის მფრენავი ქვა და ისიამოვნეთ რუბლებთან ერთად ფარფატით. ეს იქნება თქვენს ცხოვრებაში საუკეთესო ფრენა. მადლობა ბრაიტ, მაგარი საჩუქარია, მაგარი კაცი ხარ. ნუ ჩაისვრი. Right. უკვე შეამოწმეს დანადგარი. მოიცადე შენ ხომ არ გითქვამს როგორ უნდა გავაფრინო. ძალიან მარტივია. ჩიტივით დაიწყე ფიქრი. აფრინდი. უფრო სწრაფად. გაიწიე ჩიტო. მივხვდი, ჩიტივით უნდა გავფრინდე. მიდი. მოხუცო, ტუალეტი მეორე მხარესა. სად არის ფიში? შენი აზრით რას ვეძებ ახლა? მგონი შავი წერტილია. რა? ხედავ? აი იქ, ალბატროსის თავზე. შეხედე, აი იქით. ბრმა ხარ? ახლავე დააბრუნე ხომალდზე, თორემ მალე წითელი წერტილი გახდები. ჩიტივი დავფრინავ. ხომასია? ბატონო მჭედელო, ეს საუკეთესო გამოგონებაა. შილდო, ისარო, ამოხდით, ლია, მოვდი ვარ. ლია, შენთან ვიქნები. მეგონა ყველაფერი მქონდა ნანახი. გენიოსი ვარ თუ არა? არ დამშვიდები? სერფინგის დაფააწვე, მე კიდევ ეს საუმარი ხომალდი ავაშენე. მერე რა მოხდა? კარგი, საკმარისია, გეყობა. ეს რა არის? არ ვიცი. ქორწილში დაპატიჟეს? შეუძლებელია. ლია! შენ ხარ? პატარა ფის, შენ ყოფილ ხარ? მოეჭიდე. დიდი ხანი არ მინახი ხარ? გამარჯობა, უცნობო. ისევ ისეთი ლამაზი ხარ. არ გინდა შენი სიმპათიური ადამიანი გააცნო ყველას? სიმპათიური გმირი უნდა მეთქვა. ერთი სული მაქვს როდის გავაცნობ, მაგრამ ზედმეტ ყურადღებას ნუ მივიქცევთ. გაგვატარეთ, ბოდიში, მაპატიეთ. შენმა ძმამ იცის რომ მოვდივარ? მალე გაიგებს.
ერთხელად. Კარგად მომეჭიდე. არ შეუნელებ? მაგრად მომეჭიდე. კარგად. ხო, როგორც გინდა. კარგი, დამშვიდი. ძალიან მეღუდუნება. წინ იყურე. უგაცრავად. წინ და ზევით. ახლა უყურე. გამარჯობა, დედოფალო მეირა. გილოცავთ. თავი დახარეთ. ეს დედოფალია. წამედით. ხედავ რა სწრაფად შემიძლია ფრენა. რატომ არ მითხარი რომ ადამიანები დაპატიჟე? რადგან მიცოდი არ დამთანხმდებოდი, მაგრამ რეალურად ის შენდის შეყვარებულია. შეყვარებული? ჩვენთან შედარებით ადამიანის სიცოცხლე პატარა ბგერა. როგორ შეიძლება ძლევა მოსილ მუხას პატარა ყვავილი შეუყვარდეს? თუ ვიცით რომ ეს დროებითია, მაშინ რატომ ნერვიულობ? რადგან ის ეგოისტია და ეს ურთიერთობა ლიას მანამ გაანადგურებს, სანამ ის დასრულდება. როთა განმავლობაში ლია დაბრუნდება. ჯობს როთა განმავლობაში თავად ისწავლოს ჯგუა. მაგის დრო არ არის. ახლა ხანს უცნაური მონსტრები დააფიქსირეს. ამბობენ ეს ამბავი ბნელ ქართან არის დაკავშირებული. რა? ჰორიზონტზე უჩინარი მტერი გამოჩნდა. ამიტომ ლიამ უნდა გაიღვიძოს. ნუ დარდობ. ბავშვი აღარა. მე და შენ მარადიული სიყვარული გვაკავშირებს. ეს სიყვარული დაყრდნობილია პატივის ცემაზე. მოკლედ სიცოცხლის ქვა უნდა დავიცვათ, რადგან ეს არის ჩვენი არსებობის მიზანი. თუმცა მის შესახებ შენ იცი. ძალიან მიხარია რომ აქ ხარ. ღიმილს ვერ ვიკავებ. ამიერიდან ყოველთვის გაღიბებული იქნები. ძვანე სიცოცხლის ქვა. ელფების სიცოცხლის გზამკვლევი და ჩვენი ენერგიის წყარო. მხოლოდ ჩვენ, ელფებს შეგვიძლია მისგან მივიღოთ ძალა. რა საოცარია, ამ ქვასთან ასიახლოს არასდროს ყოფილვარ. თავიდან მხოლოდ ერთი ქვა იყო. მაგრამ ღმერთებმა ორად გაყვეს. ახლა მწვანე და მუქი ფერის ქვა არსებობს. ერთი სიცოცხლის, მეორე კი სიკვდილის წარმომადგენელია. ასე ჩაეყარა საფუძველი სინათლესა და სიბნელეს შორის გამართულ მარადიულ ბრძოლას, რაც ადამიანთა სამყარო საუკუნეების განმავლობაში წამლავდა. არავინ არ იცის სად არის ფნელი ქვა, მაგრამ ამ ქვას ყოველთვის ელფები იცავდნენ. ტრადიციის მიხედვით, ქორწილში დედოფალს უკეთია ქვა. მისი ძალა სამეფოს ააყვავებს. ამ ქორწილში შენ უნდა გეკეთოს ის ლია. დარწმუნებული ხარ? მე რატომ? რადგან ბნელი ქვის ენერგია ვიგრძენი, ის ძლიერდება და გვიახლოვდება. ჩემს ხელში სიცოცხლის ქვას საფრთხე ემუქრება. ამიტომ შენ უნდა დაიცვა ის, რადგან ყველაზე მეტად შენ გენდობი. ხოლო ჩვენ. იმეც არ გაგიცრუებ. რა ლამაზია. ერთი სული მაქვს ფიშსროდის ვანახებ. ლია. მგონი კარგი იქნება თუ ამ თემაზე ვილაპარაკებთ. ელფების სამეფო ნამდვილი საოცრება ყოფილა. ო, ხალხი ყურადღებას არ გაქცევს და ზედ არავინ იყურებს. უგესრავად. მე ფიში ვარ. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. ჩემს მეგობარს აინტერესებს. ნუ იყლი თავშვილო. არავის უნდა შენი ლაყობა. წარმოიდგინე ყოველდღე ამის მოსმენა მიწევს. ეგ შენ თავს უთხარი. მოიცადე. მართალია. მე ადამიანი ვარ. მიყვარს ცეკვა და სიმღერა. აპატიეთ. გრძელი გზა გამოვიარეთ. შიგნით შესვლამდე იარაღი უნდა დაყაროთ. მისმინეთ ხელბატონო. კარგი. კი ბატონო. აიღეთ. გამომართვი. არა. რა სუსტი ყოფილა. რა სუსტი ქარი იყო. იგულისხმა. ყველა იარაღი დაყარეთ.
უბრალოდ საუბარი გინდა? მე სანაპიროზე საირნობა მიყვარს, ვახშამზე სანთლების დანთება და ასევე დიდი სიამოვნებით მოგცემდი ყოველს. მეტი იარაღი არ აქვს. ყველა ფერმა იმაზე უკეთ ჩაიარა, ვიდრე გვეგონა. შენი მისია არ დაგავიწყდეს, ლია. შენ ამას შეძლებ. თუ საქორწინო ტორც ვერ შევჭამ, მაშინ რომელიმე ელფს შევახრამონებ. სიცოცხლის ქვა ელფების წმინდა საგანძურია. მასთან არ უნდა მიუშვა არც ფიში და არც სხვა ადამიანი. რატომ? რადგან სიცოცხლის ქვა სურვილისგან და კონფლიქტისგან შორს უნდა იყოს. რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანებს არ უნდა დაენახოს. როგორ შეგიძლია ამის თქმა? პატარა ფიში კარგი კაცია. ის ერთგულია, მე მას ვენდობი და მე მას უყვარვარ. რამდენი ხანია რაც იცნობ? რამდენიმე წელი? შიშო პატარა ფიშისგან თავი შორს უნდა დაიჭირო. არა, არა, გთხოვ, ვღონდეს არა. მართლა მეგონა რომ გამიგებდი. ლია, საქმე სხვა რამეშია. სამეფოს დაცვა ჩვენი მოვალეობაა. ნუ შეგვიქმნი საფრთხეს ამის გამო, რაც დიდხანს ვერ გასტანს. ლია. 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 ბოდიში. ლია. ჩიტო, ხელში რომ აგიყვანო, ქვემოდან ვერაფერს დაინახავ. რა ლამაზი ადგილია. მას ჩემი საყვარელი ადგილია. როგორც ნაზი ყლორტი წასწუდება და ძლიერი ფესვები მიწაში მყარდებიან. სწორედ ასე გაიფურჩქნა ჩვენი სიყვარული და აგრძელებს აყვავებას. სიყვარულია სიცოცხლე და სიცოცხლეა სიყვარული. ლია, მოხდა რამე? რაღაც უნდა მოგცე. შენთვის დავამზადებინე. იმედი მაქვს ჩემს თავს გაგახსენებს. ამას ვიმედოვნებ. რა მაგარია. ლია, მეც მაქვს შენთვის რაღაც, თუმცა ვერ გამოიცნობ რა. შენ მშვილდის არი და მიმზადე, მე კიდევ ამით გიპასუხე. მაგარია. მადლობა. ჩვენც ისე ვუხდებით ერთმანეს, როგორც ეს მშვილდი და ეს ბეჭედი. რა? ლია, შენი მიტოვება არ მსურს. ჭედელთან მეცადინეობას მოვრჩი და ახლა შენთან დარჩენა მინდა. რა სიტყვი?
ნება მომეცი ყოველთვის შენი სული სინათლე გადმოვიდეს ჩემზე და შენი ჩემზე ჩვენი გულები სიცოცხლის ხის ქვეშ შეერწყმებიან ერთმანეთს ლია მოდი შევუღლდეთ სამუდამოდ მე შენთვის ცოცხლობ ერთი ცხოვრება და ერთი სისხლი ახლა ჩვენი ბედის წერა გადაიკვეთა ამ ბეჭდით გადაიკვეთა და ეს გაგვათავისუფლებს და ეს გაგვათავისუფლებს არა ამას ვერ ვიზამ რატომ რა ხდება წუხვა რომ ასე დავიგვიანედაო მაგრამ მოსაწევს ვერ ვპოულობდი მართლა შენ ხარ მისი ადგილი აქ არ არის დაიჭირეთ წველებო დაიცავით თქვენი დედოფალი აქ დაიცადე ახლოს არ მოხვიდე აბა კიდევ რა გვაქვს აქ? შენ? რა გინდა ჩვენგან მეილა? შენ მშვენი ვრადიცი აქ რატომ ვარ? ხო და იმედი უნდა გაგიცრო. რატომ არ გიკეთია ძვირფასი ქვა? მითხარი სად არის? იქ სადაც არასდროს დაიწყებ ზებნას. მე ვერ მომერევი. მითხარი სად არის? მითხარი როგორ გაბედე სულელო ადამიანო გამოიქეცი გთხოვ ჩემო ძვირფასო ელიან თუ გინდა რომ პატარძალი დაგიბრუნო, მაშინ მომეცი ის რაც მე მჭირდება. სამ დღეში ანტიკური ბრძოლის ველზე შეგხვდები. და სხვა დროს ისრები არ მესროლო ადამიანო. ამ ერთხელ გაფრთხილებ. შვილდა, ისარო.
ცეცხლი. ხომალდი მოამზადეთ. ახლავე მივდივართ. დიახსერ. ლია, ხო იცი სადებს როგა? ხო დაწადი. ადამიანებო, თქვენი აყოფნა არავის ამონებს, ამიტომ ახლავე დატოვეთ ჩვენი სამეფო. უნდა წახვიდე. მომენატრები და ძალიან წუხარფიში. მე ჩვენთან წამოვა. არა. ეს ელფებს შორის გამართული ბრძოლაა. ვიცი, იქ წასვლა სახიფათოა. ნება მომეცი და გეხმარო. დაბრუნდი. სახლში დაბრუნდი. ლია, მე ნახვამდის ფიში. ლია. მოიცადეთ. ჩვენ მათ გავყვებით. მისმინე, ვიცი ლამაზით მაგაქვს, მაგრამ მას არ უნდიხარ. ხო, შენ ახლა გადაგაგდეს. მეც ხშირად მიგეთებენ ასე. ის სერიოზულად არ ლაპარაკობდა და ვიცი რომ ჩვენი დახმარება ჭირდება. შვილო პრინცესას გადარჩენა ლამაზად ჟღერს, მაგრამ მე მეტი მოტივაცია მჭირდება. დავქოქოთ ხომალდი, გარდა ამისა მათ ჩვენი ძაღლები მოიტაცეს. ძაღლები, ოღონდ ეგ ძაღლები არ წაიყვანათ, მაგრამ შე აქამდე ვერ ვიცოცხლებდი. სრული სულით მივიწევ წინ და ორ დღეში ჩავალთ. ლია სიცოცხლის ქვა ხომ არ დაზიანდა? ბოლომდე დაიცავი და არავის ენდო. მეილას ვერ ვენდობით. რა ვიცით რომ დედოფალს გაათავისუფლებს? რომც არ გამოუშვას, სხვა გზა მაინც არ გვაქვს. მე ირას გადარჩენაზე ვიფიქრებ. ჩვენ მივხედავთ. შენ ქვა დაიცავი. ამაზე იყავი კონცენტრირებული. ლია. პატარა ფიშ. წამოდი, წავედით. გაგიშდი, აქ რა გინდა? გეგმა გვაქვს. შეგვიძლია ერთად გადავარჩინოთ. არა. რა? ჩვენ უკვე გვაქვს გეგმა. რა გეგმა? ამ ხელა ხომალდით აპირებთ ფარული დარტყმის განხორციელებას? ჯობს მე გამომყვე. სწრაფად დავფრინავ და ვერ დამინახავენ. დამიჯერე. თუ ერთად ვიქნებით, ვერაფერი შეგვაჩერებს. ჩემი საჩუქარი რატომ არ აიღე? არ მოგეწონა? მაგის დრო არ არის. სიცივეს ვგრძნობ. მომიახლოვდი, გაგათმობ. ჩვენ ჩრდილოეთით მიფრინავთ. რატომ? ანტიკური ბრძოლის ველი სამხრეთითაა. ჩვენ არასწორი გზით მიფრინავ. მენდე. უცნაური წინათ გრძნობა მაქვს. დაჭრილი ხარ? ეს არაფერია. არ მჯერა. მეილას ხომალდს აქ რა უნდა? უკანასკნელად გეკითხები. რატომ არ გეკეთა ქვა? პასუხი მარტივია. იცოდი რომ მოდიოდი. ბედის წერას ვერ გაექცევი. ამ ორ ძვირფას ქვას გაერთიანება უწერია. სანამ დრო ადამნებდი. ელიანი არასოდეს მოგცემს მეორე ქვას. დავნებდი და ცოდვებს მოგიტევებ. შემდეგ კი სახლში დაბრუნება შეძლებ. რა თავაზიანი ხარ დაო. გეგონა ასე ჩუმად ჩაგაბარებდი ჩემი მძიმე შრომით მოპოვებულ საგანძურს. ბოდიში, მაგრამ მე სხვა გეგმა მაქვს. როცა ელფები სამეფოს რუკას ხელში ჩავიგდებ, შენ ხომ დამეხმარები? მოდი. მოდი ჩემთან. აკეთ. აკეთ.
Лия, ვიპოვე. თქვენა უმაღლესობა. Лия, აქედან უნდა წახვიდე. Чемо швило. Ну ту вер михти, რომ აქ შენინებით არ მოსულ ხარ. Ხომალზე დაბრუნდი და ელიანს გააგებინე. ლია. ლია. ხელი მომგიდე. ახლა უსაფრთხოდ იქნები. გამიშვი. არ გაგიშვებ. ბადარაფიშ, შენ გადამარჩინე. ჩვენ ერთმანეთი გადავარჩინეთ. ჯობს დანარჩენებს შევატყობინოთ. უგან ვერ დაბრუნდება. სად იყავით? მეილას ხომალზე შევიპარეთ. იქ არის დედოფალი. ყველაფერი სხვანაირადაა. მეილა. მეილას წინააღმდეგ ადამიანთან ერთად წახვედი და გავიწყდა შენი მისია. ახლა ხომალდ ხელში ჩაუვარდი. ძალიან წუხარ. შენ რას აკეთებდი? საკმარისია, შენ უკვე საკმარისი გააკეთე, შენი ადგილი აქ არ არის. წადი და აღარ დაბრუნდე. სწორედ ამიტომ არ ვუახლოვდებით ადამიანებს. შენ ბავშვურად მოიქეცი. მას შემდეგ რაც დედოფალი გენდო. ასენუელა პარაგები. არაუშავს. ელიანი მართალია. შენთან ერთად არ უნდა წამოსულიყავი და შენ აქ არ უნდა იყო. იცი რთულია, მაგრამ უნდა წახვიდე აქედან. შენი ადგილი აქ არაა. ჩემი ადგილი შენთანაა. მე მხოლოდ ის ვიცი, რომ უნდა დამტავო და აღარ დამიბრუნდე. სერიოზულად? ამას ხომ გულით არ ამბობ. გთხოვ, წადი. შენ არ ხარ ელფი. ნახვამდის ფიში. გახმოვანებულია აჯარა ნეთკომის მიერ. ლია, შენ შეიცვალე. ყურადღება, სრულისვლით წინ, ბრძოლისთვის მოემზადეთ და შეცდომები აღარ დაუშვათ.
ადამიანო. ბნელი ქვის ძალას ჩემს ხეულში და ჩემს ვენებში ვგრძნობ. ამ ძალას ჩემს სისხლში ვგრძნობ. შენც გრძნობ არა? ასე ახომ? მოდი ჩემთან. ხმა გამეცი. ვიცი რაც გინდა. და მხოლოდ მე შევძლებ ამის მოცემას. კეთილი იყო შენი დაბრუნება, მძინარა კაცო. რა საშინლად გამოიყურები? რატომ ჩამოგდირი სახე? სიყვარული შენაირი ხალხისთვის არ არის, მაო. ვერ ხვდები, მეგონა ერთმანეთი გვიყვარდა. შენ რეალობას უნდა გაუსწორო, თვალი. ეგ ურთიერთობა თავიდანვე განწირული იყო. ნუ გაოცნებავ, ოცნებას ინსტრუქცია არ მოხვება და რომ მოხვებოდეს, მაინც არ წავიკითხავდით. ხომასია შვილო? რადგან კითხვა რთულია, არ მეთანხმები? მე შენით ვამაყობ. შეიძლება პირველად გაგიტყდა გული, მაგრამ არა უკანასკნელად. მოუსმინე ექსპერტს ფიშ, ზოგჯერ ვიღაცის სიყვარული ამ პიროვნების გაშვებას ნიშნავს. ჩვენ ერთმანეთისგან განსხვავდებით. რა იცით? მე არ დავნებდები. მოიცადე, რას აპირებ? იმას გავაკეთებ, რაც სწორად მიმაჩნია. ნელეთი ჩამოწვა. შენი აზრით დამდნარი ყინული მადას დაგიკმაყოფილებს? შენ ანტიკური ბრძოლის ველის მოჩვენებები წაბილწე. ახლა დრაკონების სულების მოტაცებას აპირებ? ჩემო ძვირფასო მერი, ნუ გეშინია. ნელმა ქვამ შეკცვალა. ძალიან ღრმად შეტოპა მეილა. ხედავ როგორ ცდები. ჩემი მდგომარეობა არა ამ ქვის, არამედ შენი დამსახურებაა. მხოლოდ შენი, რა? მაგას როგორ მეუბნები? მე ყოველთვის შენსკენ ვიყავი. არ გაბრალებ. უბრალოდ მადლობას გიხდი. რომ არა ფაქტი, რომ ყველაფერში შენზე უკეთესი ვიყავი.
მაგრამ მაინც მჭრდილავდნენ, რომ არა ფაქტი, რომ მხოლოდ შენ შეგეძლო სიცოცხლის ქვის გამოყენება და საბოლოოდ შენ, ჩემი უმცროსი და მე მკვიდრად დაგნიშნეს. შესაბამისად მაიძულებს, რომ გამხდარიყავი ბნელი ელფი, რომ არა ეს ყველაფერი ვერასდროს დავეუფლებოდი ამ ძალას, რომელსაც ახლა ვფლობ. შური, სიძულვილი, ელფს ასეთი რაღაცები არ ახასიათებს, მაგრამ გამარჯვებულს ახასიათებს. და ახლა კანონით იმას დავისაკუთრებ, რაც მეკუთვნის. თქვენ ორნი? ფიშიც თქვენთანა? შეგიძლიათ დამეხმაროთ? ბნელო ქვებო, თქვენთვის დრაკონთა სასაფლაოს კარი შევაღე. ლეგენდის თანახმად ამ ყინულში ძლევა მოსილი დრაკონის სული ინახება. მეც ვიფიქრე, რომ ახალი მეგობარი დაგჭირდებოდა. აშკარად ბევრი იფიქრე, ადამიანო. ჩვენ გელოდებოდით. ვინ ხარ? და რა გამიკეთე? ჩვენ მონათესავე სულები ვართ. ორივეს გვინდა ის რისი მიღების უფლებაც არ გვაქვს. ჩვენ არ უგავართ ერთმანეთს. სტები, მოდი ვნახოთ. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რათა ის მივიღოთ, რაც ძალიან გვინდა. და ჩვენს მიერ შესრულებული საქმეები ბოლომდე არასდროს დაუფასებიათ. რა ლამაზია, შენსავით და ისიც ელოდება შემცვლელს. დრაკონის სულები აძლიერებენ მას, ის სიცოცხლის ქვასთან შერწყმას ლამობს. მეორე ქვაც არსებობს? ლიამ არ გითხრა? ო, რა თქმა უნდა, შენ ხომ ადამიანი ხარ. როგორ შეიძლება ასეთი ლამაზი და ძვირფასი ქვის შესახებ შენთვის რამე ეთქვა? ეს ხომ ელფების საქმეა, მე რა შუაში ვარ? ანუ ნებდები? რასაწყენია? არა და შემიძლია დაგეხმარო. ყველაფერზე მეტად მახარებს ის, როცა ვხედავ, თუ როგორ ყვავის ახალგაზრდა სიყვარული. და როცა დედოფალი გავხდები, ლია შენი იქნება. გულწრფელად გეუბნები, ის მეც იმსახურებს. შენ მხოლოდ ელფების რუკა მომიტანე. მომიტანე ელფების რუკა. შემიხორცე ხელი, მე ვილაპარაკოთ. ახლა იმ მდგომარეობაში არ ხარო, მოლაპარაკებები დამიწყო. ხო და მაშინ თავად იპოვე რუკა. ახლა შენი მეგობრები ხაფანგში ეპმებიან. თავიდან ხომ არ დავიწყოთ? რუკა მომიტანე. წინააღმდეგ შემთხვევაში სავალალო შედეგს მიიღებ. შენი თოჯინა არ ვარ. დარწმუნებული ხარ?
Prince Aelian, დედოფალი ვერსად ვიპოვეთ. ძმაო, ახლა რა ვქნათ? ხომ არ დავნებდებით? შეინარჩუნეთ სისწრაფე, მაგრამ ძიება განაგრძეთ. Позициებზე. Цецхле. Портис мхарес, тели залебит. Гаишале, тахлаве. Куэлани могровдит, контршете вистуис моем задет. Патарапиш. Мкерчи да умизнет. Малди дзирсецема. Ме умреби шегребет. გამარჯობა პაწუკელა, ბატონო მჭედელო, აქე ჩვილო, შეხედე და ვფრინავ, თქვენს გადასარჩენად მოვედი. გააჩერე, აბა მე რას ვაკეთებ? ჩვენ ადამიანები ელფები ვით არ ვიბრძვით. ელფები მთვარის შუგზე ცეკვავენ და ყვავილებით თამაშობენ, ჩვენ კიდევ ხორცს ვჭამთ და ღვინოს ვსვამთ. ყვავილები, მე თქვენ მოგცემთ ყვავილებს. Сарапад гадади, хомалдзе. Лия. Момитан элпебис рука. Цина агамдек шемтхеваши савала лошедекс меигеб. Thank you.
შეხედე რამ ხელაზიანი მოგვაყენე, როცა ეს ამბავი დასრულდება, ყველაფერს გადაიხდი. შენს ხომალს ვიყიდით. მიდი ადამიანო, ფასით დაასახელე. არ მჯერა, რომ ასეთი ამპარტავანი ხარ. ეს ხომალდი ჩემთვის ფასდაუდებელია. ძაღლის და მოხუცის სუნათხარს. დარწმუნებული ვარ, ერთი თომარა ვერცხლი საკმარისია. ვერცხლი? ოქროს არ გულისხმობ, თომარა იმ ხელა იყოს, რომ ძლივს დავიჭირო. კარგი, ასე იყოს. და თქვენი ნივთებით თან წაიღეთ, რაც შეიძლება მალე გადით. ახალი ხომალდი მჭირდება რა? ფიში გაყიდე, უფრო მეტი უნდა მომეთხოვა. ასე არ შეიძლება. ხომალდს ვინ არჩუნებ? თან არ მჭირდება თქვენი ბინძური ფული. საერთოდ არ მინდა. თუ არ გინდა, მე ავიღებ. მოკეტე, მოხუცო. როგორ ბედავ, რომ არა ისინი ჩვენ უკვე მკვდრები ვიქნებოდით. ისედაც მტერზე ცოტანი ვართ და დახმარება გვჭირდება. მისი ხელი შეამჩნიე? ბნელი ქვა იპყრობს იმ ბიჭის სულს. ის ყველა ჩვენთა განისვის საფრთხეა. ბნელი ქვა? რა დაემართება ფიშს? ბნელი ქვა ბიჭის გონებას დაისაკუთრებს და მას თოჯინად აქცევს. ზუსტად ისე, როგორც მეილი აქცია. თუ მეილი ვერ გაუწია წინააღმდეგობა, რა შანსი აქვს ადამიანს? სიცოცხლის ქვით ვერ გადავარჩენთ? ეგ ის ქვა არ არის, რომელსაც შენი სურვილებისთვის გამოიყენებ. ეს ხომ ბნელი ქვის საწინააღმდეგოდ მოქმედებს. რატომ არ ვიყენებთ? ადამიანზე არასდროს გამოუსწიათ, ამიტომ შეიძლება უარესად იმოქმედოს და ამ ხელა რისკზე ვერ წავალთ. თუ მეილამ ვერ გაუძლო, რა შანსი აქვს ადამიანს? ყველაზე მეტად ახალგაზრდა სიყვარულის გაფურჩქნამა ბედნიერებს. და შენ ამას იმსახურებ. როცა დედოფალი გავხდები, ლია სამუდამოდ შენი იქნება. ბატონო მჭედელო, შეიძლება ერთხელაც ვითხოვო დაფა? წაიღე. რა აზრი აქვს გამოგონებას, თუ არავინ გამოიყენებს მას? ძალიანაც ნუ დააწვევი. სერიოზულად გეუბნები, ცოტა ფრთხილად იღავი. მართლა ვერაფერს გავაკეთებთ? ასე მარტივად ვნებდებით? როცა დავბრუნდებით, მეზობელ მოკავშირეებს შევხვდები. დედოფალს რა ვუყოთ? ქვის დაცვით. დედოფალს ვიცავთ. ადამიანო! არა! ისევ ენდობი ამ ადამიანს? ჩემოდაო, უყურე, ახლა უფრო ლამაზია. სწორედ ამიტომ ჩემი სურვილები არასდროს უნდა უგულებელყოთ. აბა, რას გრძნობ, როცა გიწუნებენ? ბნელ ქვას მხოლოდ ისინი იკავებენ, ვისაც ნამდვილი ძალის მართვა შეუძლია. მართლა გეგონა, რომ შენ ნაირი ელფი მოიპარავდა მას? ჩემო ძვირფასოდაო, მინდოდა ჩემს ტახტზე ასვლას შესწრებოდი, თუმცა
ჩემს მიმართ გამოვლენილი უპატივცემულობა აზრის შეცვლისკენ მომიწოდებს. რა აზრი აქვს ოცხლად რომ დაქტოვო? გაჩერდი, ნურაფერს და უშავებ. რუკა მოგიტანე. რუკა? არა, გაჩერდი, არ მისცე. დედოფალი სამეფოში დააბრუნე და რუკას მოგცემ. შენ თუ მოლაპარაკება გინდა, რაღაც უნდა გქონდეს, რითიც დაიწყებ მოლაპარაკებას. ძალიან ვწუხარ, მაგრამ შენ არაფერი გაქვს. მოდი, ელფების რუკას ვკითხოთ, თუ სად არის სიცოცხლის ქვა. შენს დედოფალს ერთი სული აქვს, როდის გაიგებს. ლია, არაფერი დაუშავა, გაიგე? ვინ თქვა, რომ მე დავუშავებ რამეს? მაგრამ რაც შეგეხება შენ. შენ ვერც გიწარმოიდგენ რა გააკეთე. ლია, მე ბნელმა ქვამ მომწამლა და ახლა სიცოცხლის ქვა მჭირდება. საიდან გაიგე რომ სიცოცხლის ქვა მაქვს? მეილამ მითხრა. ლია, გადამარჩენ. ლია, არ მოუსმინო. ბიშ, ისინი არ ხუმრობენ, ბიჭო. სანამ დროა გაიქეცი. სიცოცხლის ქვა მომეცი. მეილა. მეილა? რა სამარცხვინოა, როგორც ვხედავ, მიხვდით. ლია, მიდი და არტყი. რასელოდები, ლია? ბატარაფიშ, სიცოცხლის ქვა, ეს რატომ მოხდა? რატომ მოხდა ეს? აზრი არ აქვს, ლია.
Ква ადამიანებისთვის უვარგისია, მაგრამ ჩემთვის ასე არაა. რა საკეთებ? რა აზრი აქვს სიცოცხლის ქვის დაცვას? ლია, ამის დაცვის მიზნით ჩვენ რამდენი მსხვერპლი გავიღეთ. ნუ თუ ახლა საყვარელი ადამიანების და ხუპასეს უნდა შევესწროთ, თუ ასე არა, აზრი აქვს სიცოცხლის ქვის დაცვას? ასე შენც დაინფიცირდი. სხვა გზა არ მაქვს. Лия. Лия. Ეს შენ ხარ? დაბრუნდი. ნუტირი. რაც შეგეძლო, ყველაფერი გააკეთე. ყველაფერი ჩემი ბრალია. არ ვიცოდი თუ ამ ხელა პასუხის მგებლობა გეკისრა. მინდა დაგმირი ყოფილიყავი და სამყარო გადამერჩინა, მაგრამ სანაცვლოდ ყველანი საფრთხეში ჩავაგდე. ვიცი, ჩემი ცხოვრება მოკლეა და ახლა ეს ცხოვრებაც უაზროდ გავატარე. შენ უკეთესი მსახურებ. დედოფალი ბნელი ხეობის მეშვიდე წერტილშია. მას საფრთხე ემუქრება, ლია. ჩვენ მასთან უნდა დავბრუნდეთ და გადავარჩინოთ. წამომყვები? ყურებიანო, ერთი კაციც დაამატეთ. მეც წამიყვანეთ. ერთ ნახევარი კაცი დაამატეთ. რა? როგორ ბედავ? კარგი. ასე იყოს. ბნელი ხეობისკენ გაეშურეთ. გასაგებია. როგორც ჩანს, სტუმრები გვეყოლება. და სათანადოდ დავხვდებით. ეს მეილას ხომალდია. ფრთხილად იყავით, შეუმჩნევლად უნდა ვიმოქმედოთ. Ара, ара, ара! Thank you.
Ლია, წესიერად მოიქეცი და გვა მომეცი. მეილა, არ მოგცემ ამის გაკეთების საშუალებას. ო, მეცრეთან ხმები. Срапат, гайдане ისინი. Замоди. Дедофали იქითა. Батоно. Бодиши. Мериам გასასვლელშია, მაგრამ ვერ შევალთ. სხვა გზა არ არსებობს. დაფა რომ მქონდეს, შევფრინდებოდით. მოიცადე, იდეა მაქვს. Замоди. Акет უნდა გავიქცეთ. Азри არ აქვს ჭიხში ვართ. თქვენი მეტიჩრობა ყელში ამომივიდა. ლია. რადგან არ კვდებით, სჯობს ჩემს მეფეთ კურთხევას დაესწროთ. ლია, დროა სიცოცხლის ქვამომცე. ძალიან დაიგვიანე. Пиш, ара! Сад არის სიცოცხლის ქვა. Раз არ უნდა მოხდეს, არ გამიშვა. ხდება. ლიას არავინ გადაარჩენს? თქვენ უკვე გქონდა შანსი. ლია. რატომ არ მეხმარები? შენ ხომ მეკუთვნი? ქო შენი აღარა. და ის არავის არ ეკუთვნის. მერ.
შენ ჩემი ხარ. დაწყნარდი, ისარო, კარგი ხო? შვილდო, გეყოფა. თქვენ უმაღლესობავ. კარგი. საკმარისია. მადლობა. თქვენ უმაღლესობავ. მადლობა ამ სიკეთისთვის. ბაძარაფიშ. ხომ გითხარი, რომ დედოფალი გავხდებოდი? გაიქეცით. რას აკეთებ? გაიქეცი. წამოდი დროზე. ხილად. ხილად. მარჯვნივ. ზრაფად. უკან მოგყვება. უკან არ მიიხედოთ. აქ არ უნდა მოსულიყავი. ახლა რა ვქნათ? ის ხომ შენი დაა? არა და ჩემი და მეგონა ცუდი. ღუმელი გახსენი. მისმინეთ, იდეა მაქვს. მაგრამ უნდა მენდოთ. ხომ იცი რომ გენდობი? ჩვენს გენდობით. დაიწყე. მეილა, ის რაც შენ გინდა აქ მაქვს. აკეთ. ელიან, სრაფად. მაგარი იყო. დაგიჭირე. კარგი იყო. გაუძელი ფიშ.
ახლა გეჭიდები და ხელს არასდროს გაგიშვებ. ბადარაფიშ, შენი ბეჭედი გავიკეთე, ხედავ? ხედავ? კიდე ვიცი რას გეტყვი. თითი და ნაღარასოდეს მოვიხსნი. ლია, მე შენ მიყვარ ხარ. არა. პატარაფიშ. ხო. მომიტანე ქვა. კარგია. კარგია. აი ასე. არა. ლამაზი ქვა. როგორც იქნა ჩემი გახდი. ახლა როცა შენ დაგისაკუთრე, სიცოცხლე სიკვდილის ნაწილი ხდება. ელფების ტახტი. სამყაროს ტახტი ჩემია. სიცოცხლის ქვა. ქვა მე მეკუთვნის. სიცოცხლის ქვა ჩემია. არავის უთქვამს შენთვის, რომ ზოგჯერ რაღაცებს უნდა დანებდე. ლია, ვერ ვიჯერებ.
ძვირფასო. პატარაფიშ, ცოცხალი ხარ. საძაგელო. ლია. გეღობა. აღარ გაბედო ასე მოქცევა. არ მჯერა. არ გამიგია ადამიანი ქვასთან შერწყმულიყო. დროა ადამიანებს სხვა თვალით შევხედოთ. ის არის დამამტკიცებელი იმისა, რომ მათ მსხვერპლშეწირვა შეუძლიათ. მგონი ქვაც სწორედ ამის გაკეთებას ცდილობდა. მას უნდა დაეჩვენებინა თუ რეალურად რას უნდა ვიცავდეთ ცხოვრებაში. ფიში დაბრუნდა! მართლა დაბრუნდა! ნუ ნერვიულობ ბიჭებო, ამას შევაკეთებ და ისევ ჩიტივითი ფრენს. მართლა ლამაზი ყვავილია. ეს შენ. ეს საჩუქარი შენ. რაგაცინებს, ნამშვიდი რომეო. გახმოვანებულია აჯარა ნეთკომის მიერ. Oh, no.
Ugh!